ტრანსპარანტები, სადაც დაყადაღებული ელიტა ბურჯისა და ბურჯის მიერ აშენებული შენობების ნუსხაა ჩამოთვლილი. Კოალიცია ქართული ოცნების ჩხოროწყუს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლევან იზორია ჩხოროწყუს რაიონის სოფელ ლესიჭინეს მოსახლეობას შეხვდა. იზორიასთან შეხვედრის დაწყებისთანავე სოფლის ცენტრში შეკრებილებს ნაციონალური მოძრაობის წევრების ჯგუფი მიუახლოვდა. მათ შორის მანუჩარ მამფორია, გოდერძი, სიჭინავა და თემურ ლაშხია. ისინი აგრესიულობით გამოირჩეოდნენ და იზორიას მოსასმენად მოსულ მოსახლეობასთან დაპირისპირებაში შევიდნენ. მათი გამოსარჩლება აგრეთვე წოდებული სამეგრელოს მედია ორგანიზაციის ჟურნალისტმა სცადა. სამართლის მდგომარეობაში იგდებენ თავს.